მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს რადიო მსმენელებს. მე გახლავართ ახალქალაქის საინფორმაციო საკონსულტაციო ცენტრის მთავარი სპეციალისტი. ახალქალაქის საინფორმაციო საკონსულტაციო ცენტრი ეკუთვნის სოფლის განვითარების სააგენტოს. კონკრეტული ჩვენი სამსახურის მიზანი არის უფრო მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ თანამედროვე ტექნოლოგიებზე, სხვადასხვა ახალ პროგრამებზე, პროექტებზე მუნიციპალიტეტის მაცხოვრებლებს, ფერმერებს, რათა მეტი ამ ყველაფრის გამოყენებით მეტი ეკონომიკური მოგება მიიღონ. პირველ რიგში, როგორც ვახსენე, ორი მიმართულებით მუშაობს ჩვენი სამსახური, ჩვენი სააგენტო საერთოდ. ერთი არის, რომელსაც ვაწვდით ფერმერებს ინფორმაციას, კონსულტაციას უწევთ დარგობრივად სხვადასხვა მიმართულებით სოფლის მეურნეობაში. ეს არის როგორც მემცენარეობა, მებოსტნეობა, ასევე მეცხოველეობაში და თევზი და თაფლი და ყველა მიმართულებით ვაწვდით ამ თანამედროვე ტექნოლოგიებს. 21 საუკუნე მოგეხსენებათ 21 საუკუნეა და ბევრი თანამედროვე ტექნოლოგია შემოსული სოფლის მეურნეობის სხვადასხვა დარგში. ამიტომ ვეცდებით, რომ ყველა ეს ინფორმაცია მივაწვდინოთ ფერმერებს, რათა არ მოხდეს ფერმერების ჩამორჩენა თანამედროვე ტექნოლოგიებთან და არ მოხდეს, ასე ვთქვათ, მოსავლის განაკლისი და ხარისხიანი მოსავალი რომ მიიღონ. გარდა ამ კონსულტაციებისა და ინფორმაციებისა, ჩვენი ცენტრი ასევე მუშაობს სხვადასხვა იმ სახელმწიფო პროგრამებზე, რომელსაც აცხადებს როგორც სახელმწიფო, ასევე ჩვენი გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტრო. გვაქვს სხვადასხვა მიმართულებებით პროგრამები, როგორც ვახსენეთ, მეცხოველეობის, ასევე მებოსტნეობის, სასოფლო-სამეურნეო ტექნიკის, აგროდაზღვევის, აგროკრედიტის, დანერგემომავლის სხვადასხვა ბაღებზე და სანერგე მეურნეობებზე. ცენტრი ასევე მუშაობს სხვადასხვა პროგრამებზე, რომელსაც აცხადებს როგორც სახელმწიფო, ასევე გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტრო და ამ ჩამონათვალში შედის როგორც სახელმწიფო დახმარება სასოფლო-სამეურნეო ტექნიკის შეძენაზე, სხვადასხვა მეცხოველეობაში ფერმების მოწყობაზე, შესანახის აწყობების და სამასივრე მეურნეობის მოწყობებზე, აგროდაზღვევა, აგროკრედიტები, ბაღების გაშენებაზე, ბაღების სანერგე კომპონენტში ასევე დახმარებას უწევთ ჩვენ ფერმერებს. ასე ახლა მინდა რომ ჩამოგითვალოთ ცალ-ცალკე ამ პროგრამებზე, მოკლედ როგორ დახმარებას უწევთ ფერმერებს. პირველი რაც შეეხება ძირითადად რაც აინტერესებს ჩვენი მუნიციპალიტეტის ფერმერებს, ეს არის სასოფლო-სამეურნეო ტექნიკა და იმპლემენტები, რომელსაც იყენებენ, ვთქვათ, კარტოფილის წარმოებაში, მარცვლეული კულტურის წარმოებაში და გქონდა ასეთი ამ ბოლოს დასრულდა ეს პროექტი, რომელიც იყო მოსავლის ამღები სასოფლო-სამეურნეო ტექნიკის თანადაფინანსების პროგრამა. ამ შემთხვევაში ფერმერს შეეძლო ეყიდა ნებისმიერი მოსავლის ასაღები, როგორც მანქანადანადგარები, ასევე კომბაინები. ამ შემთხვევაში სახელმწიფო 30%-ის თანადაფინანსებით ეხმარებოდა ფერმერს ამ ყველაფრის შესაძენად. გვაქვს სხვადასხვა სასოფლო-სამეურნეო ტექნიკის, ასევე იმპლემენტების შეძენაზე პროგრამა, რომელიც მხოლოდ ეხება სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივებს. აქაც მოკლედ შემიძლია ვთქვა, რომ როგორც მაღალმთიანი რეგიონი, ჩვენი ახალქალაქი, შეიძლება მარტო 5 კაცით შექმნა სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივი და დარეგისტრირებული უნდა გქონდეთ 10 ჰექტარი მიწა, რომელიც მიიღებს შემდეგ ეს კოოპერატივი ამ პროგრამაში მონაწილეობას. ამ შემთხვევაში თანამონაწილეობა არის სახელმწიფოს მხრიდან 50%. ფაქტიურად ნახევარს დებს კოოპერატივი, კოოპერატივის წევრები და ნახევარს უკვე აფინანსებს სახელმწიფო. ამ შემთხვევაში უკვე შეუძლიათ როგორც ტრაქტორების, ასევე სხვადასხვა იმპლემენტების შეძენა. ტრაქტორები ამ შემთხვევაში შეუძლიათ მარტო 20 ცხენის ძალიდან 100 ცხენის ძალამდე შეძენა და იმპლემენტები კიდე ყველანაირი იმპლემენტი, რომელიც შედის სასოფლო-სამეურნეო დანიშნულებაში, შეუძლიათ ამ ყველაფრის შეძენა. გქონდა ასევე, ვინაიდან ვსაუბრობთ ახლა სასოფლო-სამეურნეო ტექნიკაზე, ასევე გქონდა ასეთი პროგრამა მოტორბლოკების, მცირე გაბარიტიანი ტრაქტორების, ასე ვთქვათ, რომლის დაფინანსება სახელმწიფოს მხრიდან იყო 70%. მოთხოვნილება ძალიან დიდი იყო ამ პროგრამაზე და მუნიციპალიტეტის ფაქტიურად ბევრი ასეთი მოტორბლოკი შეიძინეს ფერმერებმა. აქვე მინდა აღვნიშნო, გვაქვს კიდე ვინაიდან ვსაუბრობთ ჩვენს მუნიციპალიტეტზე და სასოფლო-სამეურნეო დანიშნულებაში, რაც შედის ამ შემთხვევაში ნათესი ფართობები გვაქვს როგორც კარტოფილის, ასევე მარცვლეული კულტურების. ამ შემთხვევაში კიდე სახელმწიფოს აქვს ძალიან კარგი პროგრამა, აგროდაზღვევის პროგრამა. ვინაიდან მუნიციპალიტეტში ვის ხშირად მოდის სეტყვასთან დაკავშირებით და კიდე იქ არის
რამოდენიმე კომპონენტი, რომელსაც სახელმწიფო აგროდაზღვევაში აფინანსებს 70%-ს და ნებისმიერ ფერმერს, ოღონდ აქ უნდა აღვნიშნოთ, რომ უნდა იყოს დარეგისტრირებული მიწა. დარეგისტრირებულ მიწაზე შეუძლიათ დარეგისტრირებული მიწა ნებისმიერი ნათესი კულტურა დააზღვიონ, სადაც სახელმწიფო აფინანსებს 70%-ს. დაზღვევის 70%-ს. აქვე მინდა აღვნიშნო, თუ არ არსებობს ასეთი პროგრამა პროექტები და ვთქვათ, ფერმერს ფიზიკურად თვითონ უნდა ტრაქტორის ან აგრეგატის შეძენა, ამ შემთხვევაში კიდე გვაქვს ასეთი პროგრამა, აგროდაზღვევის პროგრამა, სადაც ფერმერს შეუძლია ასე სესხის აღება ნებისმიერი ბანკიდან, არის როგორც ტექნიკის შესაძენად, ასევე ფერმის მშენებლობისთვის, საწყობის მშენებლობისთვის, გვაქვს კიდე სარწყავი სისტემების შეძენისათვის და არის კიდე ერთ-ერთი კომპონენტი ერთწლოვან კულტურების მოვლა მოყვანისათვის. ცალ-ცალკე გავშიფრავთ თქვენც რომ მიხვდეთ როგორ არის ეს კომპონენტები. პირველი რაც შეეხება სასოფლო-სამეურნეო ტექნიკის შეძენაზე, ამ შემთხვევაში სახელმწიფო წლიური პროცესს, რასაც დააკისრებს ბანკი ბენეფიციარს, იმის 8%-ს იხდის სახელმწიფო. მეორე კომპონენტში, რომელიც შედის ფერმები, სასაწყობო მეურნეობები და მელიორაციისთვის საჭირო ინვენტარი, ამ შემთხვევაში სახელმწიფო აფინანსებს წლიური პროცენტის 11%-ს. და რაც შეეხება ამ ერთწლოვან კულტურების დაფინანსებაზე, მოვლა-მოყვანაზე, ეს არის ერთწლიანი, ის რაც აღვნიშნე, შეუძლია 4 წლით აიღოს ის სესხი, ამ შემთხვევაში 1 წლით იღებს ამ სესხს, 18%-ია უკვე გამოყოფილი ამაზე წლიური პროცენტი და ამის ნახევარს სახელმწიფო იხდის ბენეფიციარის ნაცვლად. ესე იგი 9%-ს გადაიხდის სესხის წლიური პროცენტის ბენეფიციარი, 9%-ს იხდის სახელმწიფო. გარდა ამისა, ასევე სახელმწიფოს და ჩვენს სააგენტოს აქვს ასეთი პროგრამა, სადაც დახმარებას უწევს მეხუთკრე ფერმერებს, მეხუთკრე ფერმერებისთვის დახმარება არის სხვადასხვა მიმართულებით. პირველი არის ეს, რომ ფიზიკურ პირებს შეუძლიათ მიიღონ მონაწილეობა პროგრამაში, მეხუთკრეების მხარდაჭერის პროგრამაში, სადაც ნებისმიერ მეხუთკრე ფიზიკურ პირს შეუძლია სკების შეძენა. ამ შემთხვევაში დაფინანსება არის სახელმწიფოს მხრიდან 50%, 50%-ს აფინანსებს სახელმწიფო, 50%-ს იხდის ბენეფიციარი ერთსკაზე. მაქსიმალური დაფინანსება ერთსკაზე არის 70 ლარი და მთლიანი დაფინანსება არის ერთ ბენეფიციარზე 5000 ლარი. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ მეხუთკრეებისთვის არის ცალკე კოოპერატივი, ვისაც აქვს კოოპერატივი, მეხუთკრე კოოპერატივი, ვისაც აქვს შექმნილი. ამ შემთხვევაში სახელმწიფო ისევ უწევს დახმარებას სხვადასხვა საჭირო ნივთზე, რაც სჭირდება სიტყვაზე მეხუთკრე ფერმერს, თვითონ მეურნეობას რაც სჭირდება, იქ საწურია, ფუტკრის გადასაზიდი, სხვადასხვა ბევრი ინვენტარზია ამ შემთხვევაში. ამ შემთხვევაში არის დაფინანსება 70%, მაგრამ თუ კოოპერატივში არის 50%-ზე მეტი ქალბატონები და კოოპერატივი არის მაღალმთიანში ან საუბრისპირა რეგიონში, ამ შემთხვევაში დაფინანსება არის 80% კოოპერატივისათვის. ძირითადად ამ პროგრამებზე ძირითადად ეს პროგრამები გვაქვს, რომელიც უფრო აქტიურია ჩვენი მუნიციპალიტეტისთვის და ფერმერებიც აქტიურად არიან ჩართულები, მაგრამ არის კიდე ის ნიუანსები, სადაც ფერმერებს უფრო ცოტა სხვანაირად მიდგომა უნდათ, სხვანაირად პროცენტული დახმარება უნდათ, სხვადასხვა დამატებით ისევ სხვადასხვა პროექტებში მონაწილეობა უღათ და ეს არის ძირითადი დღევანდელი ჩვენი გამოწვევები აქაური ფერმერებისაგან. რაც შეეხება კოოპერატივს, ძირითადად პრობლემები აქვს კოოპერატივთან დაკავშირებით, იმიტომ რომ დღესდღეობით ჯერ მოგეხსენებათ არ არის დასრულებული მიწის ნაკვეთების დარეგისტრირება, ამიტომ აუცილებელია, როგორც ვახსენე, სასოფლო-სამეურნეო ტექნიკის შესაძენად კოოპერატივს უნდა ჰქონდეს დარეგისტრირებული 10 ჰექტრამდე მიწა. ამ შემთხვევაში პრობლემა ექნებათ ბენეფიციარებს, ვინაიდან დღესდღეობით ჯერჯერობით არ აქვთ ბევრს დარეგისტრირებული მიწის ნაკვეთები. ამიტომ პრობლემები მოყვება ამ კოოპერატივის შექმნას ამ შემთხვევაში და პროგრამაში მონაწილეობას. რაც შეეხება კოოპერატივს, კოოპერატივი როგორც მაღალმთიანი ზონა ჩვენთან უნდა იყოს მინიმუმ 5 კაცი. 5 კაცი შეიქმნება კოოპერატივი, ამას უნდა წესდება, წესდებისგან გამომდინარე ყავს თავმჯდომარე, რომელიც ძირითადად კოოპერატივის საქმიანობას აკონტროლებს თავმჯდომარე, მაგრამ ამ შემთხვევაში ყველა წევრს აქვს თავისი უფლება, ერთი ადამიანი, ერთი ხმა. კოოპერატივი აქვს მნიშვნელობა თავმჯდომარეა თუ უბრალოდ წევრი, ნებისმიერ წევრს შეუძლია კოოპერატივის საქმიანობაში მონაწილეობა მიიღოს.
საპაიო შენატანი დღესდღეობით თითოეულ ბენეფიციარზე არის 300 ლარი. 300 ლარი ფაქტურად შეაქვს პაის ოდენობა. ეს თანხა, ასე ვთქვათ, თავისი მონაწილეობა ამ კოოპერატივში და ამ 300 ლარით იწყებს საქმიანობას. შემდეგ ჩვეულებრივად უკვე დანარჩენ ყველაფერს მოგებას, აი ყველაფერს პროცენტულად ნაწილდება მერე თითოეულ კოოპერატივის წევრზე. ყველა ამ საკითხთან დაკავშირებით პროექტებთან, პრობლემებთან თუ რაღაცა არსებობს ამ პროექტებთან დაკავშირებით შეუძლიათ მოგვაკითხონ ჩვენ სამსახურს, ჩვენ ცენტრს, რომელიც მდებარეობს ახალქალაქის მუნიციპალიტეტის თვითონ ქალაქ ახალქალაქში, ჩარენცის ქუჩა ნომერი 11, მერიის შენობა, პირველი სართული, პირველ სართულზე მდებარეობს ჩვენი სამსახური, ჩვენი ცენტრი. ეს რაც შეეხებოდა პროგრამებს, პროექტებს, რომელსაც ახორციელებს სახელმწიფო და რომელსაც ახორციელებს ჩვენი სოფლის განვითარების სააგენტო. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ახალქალაქის მუნიციპალიტეტი მოგეხსენებათ ძირითად შემოსავალს იღებს მეკარტოფილეობიდან. ფერმერების თითქმის 80-90% დაკავებულია კარტოფილის მოვლა-მოყვანით, მაგრამ ჩვენ მოგახსენებთ, რომ ვაწვდით ინფორმაციას სხვადასხვა თანამედროვე ტექნოლოგიებზე, მაგრამ დღესდღეობით ფერმერებს უჭირთ ამ ყველაფრის შეთვისება, იმიტომ რომ ისევ იმ ძველი ადათ-წესებით, ასე ვთქვათ, როცა ხვდებით ფერმერებს, ისინი აქეთ გვეუბნებიან, თქვენ რა უნდა გვასწავლოთ, ჩვენ მამა-პაპამ გვასწავლა, ჩვენ ვიცით კარტოფილის მოყვანა, მაგრამ დღესდღეობით ფაქტიურად ყველაფერი ის რაც იცოდნენ, უკვე წარსულს ჩაბარა. დღესდღეობით არის სხვადასხვა საშუალებები, თუნდაც ნიადაგის ანალიზის გაკეთება, პირველი რაც მთავარია მოსავლიანობის ამაღლებისათვის არ კეთდება ნიადაგის ანალიზი. პირველი რაც არის უმთავრესი ნიადაგის ანალიზი უნდა გაკეთდეს, სხვადასხვა მინერალური კომბინირებული სასუქების შეტანა უნდა ხდებოდეს ნიადაგში, ვინაიდან სხვადასხვა კარტოფილის მოვლა-მოყვანის შემთხვევაში ჩვენ ვიცით, როცა მივიღებთ მოსავალს, თვითონ ნიადაგიდან გამოაქვს ნებისმიერ კულტურას სხვადასხვა სახეობის მინერალები და სასუქები. ამ შემთხვევაში უნდა იცოდეს ფერმერმა ზუსტად რა რაოდენობის სხვადასხვა სასუქი უნდა შეიტანოს ეს კომბინირებული სასუქები ნიადაგში, რომ მიიღოს მაღალი მოსავლა. ასევე მცენარე დაცვის საშუალებებთან მინდა აღვნიშნო, რომ ბევრ ფერმერმა არ იცის და ჩვენი დახმარებით ხშირად უწევთ ამ დახმარებას, რომ მივიყვანოთ ფერმერი იმ დონეზე, რომ იცოდეს უკვე რომელი ასე ვთქვათ, მცენარეთა დაცვის საშუალება და რა დოზით უნდა მიიღოს თავის ნაკვეთებში, ნათეს ფართობებში და არ იყოს დამოკიდებული სიტყვაზე იმ მაღაზიაზე და იმ გამყიდველზე, რომელსაც ყიდის და რომელსაც მიაწვდის ესა თუ ის მაღაზია. ამიტომ ფერმერმა თვითონ უნდა ისწავლოს და თვითონ უნდა იცოდეს რა სახის, რა საშუალება, მცენარეთა დაცვის საშუალება ჭირდება, თუნდაც სარეველების, თუნდაც კვებავების, თუნდაც სხვადასხვა დაავადებების, რომელიც დღესდღეობით მუნიციპალიტეტში არსებობს. ამიტომ ფერმერმა თვითონ უნდა შეისწავლოს და იცოდეს ამ ყველაფრის შეტანა. დღესდღეობით ყველაზე მთავარი რაც არის, მეკარტოფილეობაში ერთ-ერთ მთავარ პრობლემად რჩება მუშახელის, ფიზიკური მუშახელის სიმცირე. აქედან გამომდინარე, გასულ წელთან შედარებით ბევრ ფერმერმა შეამცირა კარტოფილის ნათესები, ვინაიდან შარშა მოგეხსენებათ წლევანდელ წელთან განსხვავებით ცოტა ადრე დაზამთრდა ახალქალაქში, ამიტომ ბევრ ფერმერს ნაკვეთები თავის ნათესი ფართობები თოვლის ქვეშ დარჩა იმის გამო, რომ მუშახელის სიმცირე იყო და ფაქტიურად სიმცირიდან გამომდინარე კიდე ფასებმა ისე აიწია, რომ ერთ ფიზიკურ მუშახელზე თითქმის 100-120 ლარის გადახდა უწევდა ფერმერს. ამ შემთხვევაში უკვე თავისთავად თვითღირებულებაც იზრდება და ამიტომ ფერმერს უკვე იმ გასაყიდ ფასთან შედარებით თვითღირებულებაც ამ მაღალ ფასებში უკვე აღარ უღირდა ამ კარტოფილის დასებს. ამიტომ წლევანდელ წელს ასე ვთქვათ შემცირდა ნათესი ფართობებით, ბევრ ფერმერმა შეამცირა, მაგრამ განსხვავებული შარშანდელ წელთან წელს ასე ვთქვათ კარგი შემოდგომიდან გამომდინარე მოასწრეს ხალხმა, ფერმერებმა კარტოფილის ამოღება და ასე ვთქვათ მუშახელის პრობლემაც იმდენად აღარ შეეტყო მუნიციპალიტეტს. რაც შეეხება დანარჩენ კულტურებს, მასწავლული კულტურებიც არანაკლები ითესება კარტოფილთან განსხვავებით, თითქმის 9-10,000 ჰექტარი ითესება მასწავლოვანი კულტურები, იმ გასულ წლებთან შედარებით, რაც ჰქონდა პრობლემები კომბაინების, რომ ვერ ხდებოდა კომბაინებით აღება და სიმცირე იყო კომბაინებს, უკვე ბოლო ეს რამდენიმე წელია უკვე აღარ აქვს ეს პრობლემაც, იმიტომ რომ როგორც ამ პროგრამებით, პროექტებით შეძენილი კომბაინებით და ასევე სხვადასხვა რეგიონებიდან ჩამოსული კომბაინებით უკვე პრობლემა აღარ ექნებათ მასწავლული კულტურების მწარმოებელ ფერმერებს.
ამ ხრივ პრობლემებიც ამოიფრა და რაც შეეხება დანარჩენ უკვე მიმართულებებს მტკივნეულია ის, რომ ჩვენი ცენტრი ასევე გარდა ამ ყველაფრისა სტატისტიკურ მონაცემებსაც ვაგროვებთ სხვადასხვა ყველა სოფლიდან, როგორც მერის წარმომადგენლებისგან, მსხვილი ფერმერებისგან და შეეტყო, რომ ამ ბოლო წლებში ძალიან შემცირდა მსხვილფეხა პირუტყვის რაოდენობა. თითქმის განახევრებულია და ესაც საომავლოდ ალბათ მუნიციპალიტეტისთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრობლემა იქნება მსხვილფეხა საქონლის და ასე ვთქვათ წვრილფეხა საქონლის შემცირება და მივდივართ იმ ეტაპისკენ, რომ ნელ-ნელა ალბათ სავარაუდოდ მივალთ იმ დონემდე, რომ ძალიან დაცოტავდება მუნიციპალიტეტში როგორც წვრილფეხა საქონელი, ასევე წვრილფეხა საქონელი. გარდა ჩვენი ცენტრისა და თვითონ სახელმწიფო ცდილობს, რომ ყველანაირ პრობლემაზე, ყველანაირ ამ გამოწვევებზე დახმარება გაუწიოს ფერმერებს. ერთ-ერთი მიმართულება, რომელიც სახელმწიფო მუშაობს და გვინდა რა ვეწიოთ როგორც ევროპაში, ამერიკაშია კოოპერაცია, ამიტომ რომ კოოპერაციის გარეშე ვერ განვითარდება სოფლის მეურნეობა, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, ყველა თავისთვის წვალოს, ყველა თავისთვის აკეთებს, ხარჯიც მეტია, ტექნიკაც მეტი სჭირდება, ამიტომ ერთ-ერთი მიმართულება საბოლოო ჯამში არ ვიცი რამდენად მივალთ ამ დონემდე, მაგრამ საბოლოო ჯამში კოოპერაციამ უნდა იმუშაოს, გავერთიანდეთ დანაწევრებულია მოგეხსენებათ მიწები, აი ბევრ სოფელში სიტყვაზე თვითონ აკვეთათ აქვთ 5 მიასედი, ესე იგი 0.05 ჰექტარი, 0.1 ჰექტარი ამ დანაწევრებულ მიწაზე თავისთავად უკვე ხარჯიც მეტია, ტექნიკა ძნელად მუშაობს, ტექნიკაზეც უფრო მეტი ხარჯი სჭირდება ამ ყველაფერს. ერთ-ერთი მიმართულება რაც არის და რაც უნდა განვითარდეს, არის კოოპერაციის ხელშეწყობა. კოოპერაციის ხელშეწყობით და განვითარებით უკვე თავისთავად თვითღირებულებას ნებისმიერ პროდუქციაზე არ აქვს მნიშვნელობა, კარტოფილის წარმოება იქნება, მასრეულის წარმოება იქნება, მსხვილფეხა პირუტყვის ასე ვთქვათ, რძის წარმოება, ყველის წარმოება, ამ ხრივ უფრო ამ პროდუქციის თვითღირებულება შემცირდება, თვითონ ეკონომიკური ზრდა იქნება ამ ყველაფრისა და ფაქტიურად ფერმერი უფრო მეტ შემოსავალს მიიღებს კოოპერატივში თუ გაწევრიანდება და თუ მოხდება გაერთიანებები. ასევე სახელმწიფო მუშაობს, როგორც მოგახსენეთ, მუშახელის სიმცირის პრობლემაზე, ამ ხრივ ძირითადი რეგიონია მეკარტოფილეობა და ასე ვთქვათ, სპეციალისტები მუშაობენ იმ კომბაინებისა და იმ ასაღები ტექნიკის, მოსავლის ასაღებ ტექნიკაზე, რომელიც შეამცირებს მუშახელის საჭიროებას. ამ შემთხვევაში დღესდღეობით მოგეხსენებათ ისეთი ნიადაგებია ახალქალაქის მუნიციპალიტეტში, რომ ვერც ერთ კომბაინმა ვერ გაამართლა, მაგრამ სპეციალისტები ამ მიმართულებით მუშაობენ, რომ ჩვენ ნიადაგზეს მოხდეს ისეთი მოსავლის ასაღები კომბაინის შექმნა, რომ საბოლოო ჯამში შეამციროს ფერმერის ეს პრობლემა და მუშახელის, ფიზიკური მუშახელის, ასე ვთქვათ, პრობლემა უფრო გაუადვილოს ამ კომბაინის შემოყვანით. აი ეს არის ძირითადი მიმართულებები, რაც დღესდღეობით მუნიციპალიტეტში სოფლის მეურნეობის მიმართულებით მუშაობს. მადლობას მოგახსენებთ და წარმატებები მინდა უსურვო როგორც თქვენ, ასევე ჩვენს ფერმერებს. Մենք գտնվում ենք Չամդուրա գյուղի հողամասերում եւ այստեղ եկել ենք հետաքրքրվելու, թե ինչպես է անցնում բերքահավաքը 2025 թվականին։ Արդեն բերքահավաք համարյա իր ավարտին է մոտենում, սակայն կան բնակիչներ, ովքեր դեռ չեն վերջացրել եւ տեսնենք ինչ են ասում նրանք այս տարվա բերքի մասին։ Բարև ձեզ։ Ինչքանով էր այս տարին բերքարած ձեզ համար։ Բարև ձեզ։ Լավ էր։ Օբշի բերքատվությունը լավ էր, համեմատած անցյալ տարվա համեմատ իհարկե կանել չէ, բայց այս տարի ավելի որակով է կարտոֆիլը, քան անցյալ տարի։ Անցյալ տարի ճիշտ է, բերքը շատ էր, բայց անորակ կարտոֆիլը մեջ շատ էր։ Աճացած շատ կար։ Ավելի մեծերն էին շատ, ասենք, դաժե կար որ 1 կարտոֆիլը 1 կիլոին ավել էր։ Եդիկ ռեալիզացիայի վաղ խնդրեմ է։ Քան չեն ուզեք, ասեն շատ մեծ է, էլի։ Բայց այս տարի համ որակն է եղել, համա քանակն է լավ։ Չափսը նորմալ է, էլի, ծախելու համար հարմար է։ Բայց քանակը քիչ է անցյալ տարվա վրա։ Աշխատուժը հեշտ էր գտնելը, ինչ խոչընդոտներ եք հանդիպել եղանակների հետ կապված, աշխատողների հետ կապված։ Աշխատողների հետ կապված եմ, աշխատողները շատ դժվար է գտնելը, ինչ առումով, որովհետև եթե եղանակը մեկ քիչ ամբարը նպաստ եղավ, աշխատուժը ամեն
թեթև եղանակի փոփոխության դեպքում գինը հանգստներ է։ Ու վեվոր քարտոֆիլը շատ ցանը է դոնց կեշտան, основное, որովհետև այնտեղած աշխատանքը ավելի շատ է, օրերը շատ են, դե տեսնիկ կես վերջի արն է մնաց է, 1-20 սոդե այդ 5-6 աշխատողը կյանքի մեջ ստեղ չի կա մեր օրվանում համար։ Իրենք փնրեն ավելի շատ քանակի աշխատանք 10 օր, 15 օր, մի ամիս։ Բացեդորեն գինը օրական հանգստն է։ Ինչքան է հիմնական գները, թե աշխատողների, թե կարտոֆիլի վաճառքի։ Կարտոֆիլի վաճառքի գինասկզբնական եղել է 70 գապեկ, հիմա արդեն ձախ են 80-90 գապեկի, հadoop ճոգած խոշոր քարտոֆիլը, մեծ քարտոֆիլը։ Իսկ աշխատողների գինասկզբից եղել է 50-60, այսինքն 50 լարի սկզբից այդ սեպտեմբերի 15-ից հետո, որ նոր սկսես կամդել է եղել է 50-60, հետո ընթացքում ինչ խորոսի եղանակի փոփոխությունների հետ կապված ժամանակի սաղության հետ կապված գինը հետ են հանգեցել է հիմա արդեն ըստ իմ դավյալների 90 լարի կուտան մե հավաքողին։ Իսկ եղանակի հետ կապված այս տարվա բերքին հետ կապված եղանակի խնդիրները եղել են երկու անգամ ցերդահարություն։ Այս քարտոֆիլին քանակը ինչու համար է քիչ, որովհետև երկու անգամ ցերդահարություն է դեսը ինքը։ Եղանակի այդ ձևով մեզի անագնգալ մատուցեց։ Ունեիք արդյոք ոռոգման ջրի խնդիր։ Ունեցել եմ, հա, հենց այս արդը ոռոգման ջրից 1 կիլոմետրում հեռու է։ 1 կիլոմետրում թենելու համար ունենաստի մեծ նասոսներ չունենալու պատճառով խնդրել ենք այն մարդոցը վեվոր ունի, իրենքա իհարկե փարով են դավե, փողով է դա ամեն ինչը, այս մի հեկտարը ջարելու համար ծախսել եմ մոտավորապես 1500 լարի փարա ես, չհաշված վարելանյութը։ Բայց ընդհանրապես կա ասենք արդեր, որ կանալնում մոդիկ է, էդի հարմար է ջարելը, գերնաս դու քեզի ջարե։ Հենց այս արդը շատ դժվար է։ Ինչ խոչընդոտներ կա կարտոֆիլը վաճառելու ժամանակ։ Վաճառելու ժամանակ խոչընդոտներ ինչպես այդպիսիք կարելի է չգան։ Կային ժամանակ անցյալ տարիներին վերվախտոր մենակ վերացիկ կային Թբիլիսիից կային քանակը քիչ էր առնողներուն։ Իսկ այս վերջի տարիների ընթացքում տարբեր երկրներից կան, դաժե մեր Հայաստանից կան եզդիները կառնեն, վերացիկ կան կառնեն, ազարները կան կառնեն, ֆուրերով կտանին։ Անցյալ տարի օրինակ ֆուրերով կանցնեին Ռուսաստան։ Շատ քանակությամբ, մեծ քանակությամբ կարտոֆիլի պաշար գնացել է Ռուսաստան։ Այս տարի չգիտեմ ինչ ա գալի, նաղդի նոր է չենք կերնասը։ Ինչ հնարավորություններ կուզենայիք ունենալ, որպեսզի բերքը ավելի լավ աճեր։ Ինչ հնարավորություններ կուզենայիք, որը չունեք։ Հնարավորությունը ոռոգման հետ կապված է։ Պիտի սարքավորումներ առնես ամեն տարի, դե այս տեխնիկաները տեսնիք, հին սովետական տեխնիկաներ են, որոնք որ իրենց ժամանակը արդեն ապրել են, միշտ փչանակը դե հենց նոր գործը գանել էր ինչու համար, որովհետև տեխնիկան հին է, լավ չի աշխատի, միշտ խնդրեմի առաջ կգանեսնե։ Պետք է որ փոխես, իսկ փոխելու համար մեծ գումարների հետ են, գնախնդիրներ են։ Քարտոֆիլին կինա, եթե քիչ հարմարալի, մենք ինքնարժեքը այսօր եղել է արդեն 50 գապեկից թանկ։ Եթե 70-ի գծախես, քեզի մի քանի գապեք կմնա։ Այդ գապեկներով դու չես կերնա։ Գերմանական կամ ֆինական կամ ինչ որ լավ տեխնիկա առնի, որ գործը դելա դանիս։ Դրա համար պիտի առնես սովետական այն հին տեխնիկան, վերնոր կինը էժան է ճիշտ է, բայց վերան գործերը շատ են, ծախսադար է։ Գործի ժամանակ քեզի միշտ թանկար է։ Այդ խնդիրներն են։ Ինչպես եք մշակում կարտոֆիլը եւ տարվա ժամանակահատվածում ինչպիսի պարարտանյութեր եք օգտագործում։ Ուրեմն սրանից մի 10-15 տարի առաջ, երբ որ ժողովուրդը քիչ կցանեին, այսպես մեծ ֆերմերներ չկար, չէին ցանել 25, 30, 50 հեկտար, ցանեինը 50 հեկտարով ես մաքսիմում։ Ու լավրենուն քանակը, պարարտանյութերի քանակը շատ քիչ էր պահանջված։ Ու օգտագործեինք հիմնականում վերացական ազոտը, սաղս գիտենք։ Իսկ հիմա այդ բանը հողի փոխրեսման, ձեռքով փոխրեսման գործունեությունը վերջացել է, սաղ արդեն տեխնիկայով կենեն, կա հadoop տեղեր, որոնք որ մոլախոտը վերացնեն արդեն միջեն։ Այդ տեղերը եվրոպական են, հիմնականում եվրոպական, գերմանական Bayer ֆիրմի տեղերն են, որոնք որ կառնենք ու տեղենք որ մոլախոտը վերանա, այսինքն ձեռքով գործողություն շատ քիչ է։ Հիմնականում տեխնիկան տրակտորը գենե այդ գործողությունները։ Իսկ սկզբնական քարտոֆիլը ցանելու վախտը գենա գերմանական տեղեր են, պիտի կարտոֆիլի պալարը տեղես, որ ինքը նորմալ բերք տա ու կոլորադիալ ժուկը չվնասե հունիս-հուլիս ամիսներին։ Դիգա նույն ձևի եվրոպական տեղեր են գենա քարտոֆիլը պիտի
նախնական մաշագես դրանով կարմիր գույն կստանա եւ ցանես իսկ ցանելուց հետո այդ կանանչի դեղելու գործողությունն է կանանչի դեղելու գործողությունից հետո նորից տեխնիկայով հողի փոխեցման գործողությունն է դրանից հետո եթե նայած տարի եղել է տարի որ նույնիսկ այդ տագի դեղման արարողությունը օգուտ չէ դեպել դրա համար կոլորադյան ժուկի համար նորից դեղ ենք բացի դրանից հիմի որ հողերը սաղ տեղով կմաշակվին իրենք հիվանդություններ են ձեռք բերել բազմում հիվանդություններ են ձեռք բերել այդ հիվանդություններից պաշտպանելու համար նախքան ոռոգման սեզոնը պիտի կարտոֆիլի արմատները կանաչ պահելու համար ցողունները առողջ պահելու համար տեղես մի քանի անգամ նույնիսկ 4-ից 5 անգամ 6 անգամ լինում է տարի է լինում որ եթե խոնավ է անձրևային է պիտի ավելի շատ տեղես որովհետեւ չփչանա կարտոֆիլը եթե հիվանդությունը մեջ է ընկավ մի օր երկու օր կտևի սա կվերանա այսինքն կարտոֆիլի հենց ցողունը կվերջանա կչորանա դրա հետ մեկտեղ էլ չի աճի պարզ է մանդր կմնա Կայքը դրա համար տեղելու գործողությունները շատ են հիմա արդեն տարբեր տեսակի հիմնականում նորից սկսեմ եվրոպայից կփերեն դաժե ուդաբրենին վերնորսենք ազոտ կոդային կարաջ 33.3% էր դարացական ազոտը հիմա է նույն ձևի չնայած մետաս տարարից շատ էժան էր հիմա արդեն գինը թանկացել է դրա հետ մեկտեղ պիտի 10 եվրոպական էլի կարմիր ուդաբրեննիա կամ յարամիլան ֆինական որբեսի որակ ստանաս իսկ եթե որակ չունի կարտոֆիլը պարզ է իսկ ընթացքում ծախելու վախտը խնդրի առաջ կգանիս այդ մոմենտներն են Որտեղից եք գնում սերմացուն եւ ինչ սերմացու եք հիմնականում ցանում Ուրեմն մեր ճավախքի կլիմայական պայմաններին համապատասխան հիմնականում ջելի տեսակի սերմացուն է որը համ ուշահաս է համ դիմացկուն է բնակլիմայական պայմաններին այսինքն դա հենց այս արդի վրա օրինակ վերեցի ես սառեցումից հետո եղանակի այսինքն ցուրտ եղանակի պատճառով քանի որ կարտոֆիլի վնասում էր տեղի ունեցել ինքը նորից աճեց ու զարգացավ իսկ այդ վաղահաս սերմերը վերոնք որ էլի օգտագործենք ցանենք ինչու համար որովհետև թես քանդելու շուտ քանդելու ծախելու համար վաղահաս սերմերը չեն արդարացնում իրենց հենց այս ցուրտ կլիմայի պայմաններում իսկ ջելին շատ դիմացկուն է մենք ընդհանրապես ջելին կառնենք էլի եվրոպայից գերմանական սերմը ինքը մեր քաղաքը հատուկ տեղեր կան գեշտանք սակաս կուտանք ու ֆորերով փերենք բլոմբած հատուկ կադորե մեշոկներով այս ամեն տարի պիտի առնես ինձ ձևի այդ սերմը եվրոպական սերմացուն ինքը կուկա մի քանի տարվա գարանտիայով այսինքն ինչ է եթե դու 2-3 տարի 4-րդ տարին ցանես կարտոֆիլի քանակը հետեն քչանակը սերմացուին աճը հետեն քչանակը ես օրինակ այս տարի ունեի 400 կիլոից մոտավոր հանել եմ 4 տոննուկես 5 տոն կարտոֆիլ այսինքն ինքը տվել է մոտիկ 12-ից 13 անգամ շատ բերկատվություն իսկ երկրորդ տարին արդեն հետեն քչանակը ու կարտոֆիլը կդառնա անորակ այսինքն ժամանակի ընթացքում ինքը կուզե փոփոխություն պիտի նորը առնես եթե նորը չես առնե կարտոֆիլի քանակը անորակ կլինի քանակը քիչ կլինի ու նորից կենա ռեալիզացիայի խնդրեմ կունենաս սերմերը կառնենք եվրոպայից գերմանական սերմեր են ընդհանրապես ու արտակալակի պայմաններում իրեն արդարացնե ուշահաս սերմերը Շատ շնորհակալություն